მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დღეს ვიღებთ ისევ ბოლერი ცხოვრებას მეგობრებო და წინა ვიდეოს ვისაც არ გიყურებიათ მეგობრებო, აუცილებლად ნახეთ, იმიტომ რომ დღეს ვართ საავადმყოფოში, გუშინ გიორგიმ დაგვჭარა და მერე კიდე გვესრულა. მერე კიდე შეგვხვდა და კიდე მესრულა. ხო და უფრო კარგად რომ გაიგოთ, უყურეთ წინა ვიდეოს. მეგობრებო, თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, გამოვიწერეთ არხი და წავედით. მეგობრებო, გამოვჯანმრთელდი ეხლა და აღარ მტკივა რა ხელზე რაღაცები და მერე კიდე კაი მხარში დამჭრა, ჯერ ხელში დამჭრა, მერე მხარში. და კიდე კაი რა. გადავრჩი მაგრად მეგობრებო და ოპა! სიგნალიზაცია ჩაირთო მეგობრებო. რა ხდება რა? რატო ჩაირთო სიგნალიზაცია? არა, უგანსალო შემთხვევით მივედი და აა კარგი, კარგი. ყველა ვიცი იქ რო ვარ და მოიცადე. უკაცრავად არ წახვიდეთ ერთ წამი. რა ხდება? პოლიცია გეძებთ და დაბადებული ხართ, ასე გადმოგცეს რომ მოვიდეს პოლიციაშიო. რა? ხო, მოვიდეს პოლიციაშიო. კარგი. მადლობა. და აბა ლოკაცია არ ვიცი ამ ქალაქის არაფერი მეგობრებო, სადაა პოლიცია და სად არაა, მაგრამ მეგობრებო, მანქანა ისევ დამტვრეული მყავს, ცოტათი. მაშინ ავარია რომ მოგვევიდა. და ცოტა ძალიანაა ეს თამაში აწეულია ხმა, მაგრამ წავედით ახლა ჩვენ რა უნდათ? ეხლა შეგვიძლია რომ გავიქცეთ, მაგრამ არ გავრბივარ ბიჭო, ვის უნდა დავიმალო რა. მე უფრო ცუდად წამგივა საქმე. წავედით. რა უნდათ ერთი? მოიცადე. ისე არ მივალ ეხლა რა. მოიცადე. წავედით ეხლა მეგობრებო, მოვედით აქ და ვიღაცის მანქანას ვხედავ კიდე რა. მერე კიდე კაი პატრონი აქ არაა. კაი, წავედით, აბა რა უნდათ? აქ რა უნდათ? გეხვეწებით რა. ოჰ, გიორგი ისვენებს. მოიცა მივიდეთ ერთი. გიორგი აგერ არა თურმე ესა გიორგი ჩვენი ხელოსანი რომელმაც გვიღალატა. აჰაჰაჰა, აქ რა გინდათ ბიჭო? მამის მრეში ხარ არა კაცი. ჯერ პოლიციაში რო ხარ. პოლიციიდან მე უკვე გამათავისუფლეს შენ გელოდებიან. მოიცა არ დაგიჭირეს? არა, არა და მაგიტო ვარ აქ რომ ბოლომდე გათავისუფლებული არ ვარ, არა კიდე უნდა მისაკრან. ჯერ შენ უნდა შეხვიდე და მერე არ ვიცი რა მოხდება. იმედია არ დამიჭერენ. აჰა, შენ პერეთ აღიარებ, ხო? ხო, ტაში მაგას რა. ტაში შენ. ძმა. რა ტაში მე? კაი, ვლახო ერთად. ნახეთ. ბოდიში რა რაც დაგიშავე. არ უთხრა რა პოლიციას. მალე ციხეში ვარ ჩასაჯდომი. ჩემს საქციელის გამო. არ ვუთხრა, კი არა. შენ დაგერხება ეხა. აბა მე რატო უნდა ჩავჯდე შენს გამო ციხეზე მითხარი? კაი, აბა ხო ბოდიშია, ბოდიში აღარ უშველის მაგ საქმეს, ძმა, ბოდიში არ უშველის, იმიტომ რომ კაცს რომ მიეპარები და დაჭრი. ხო, ეგ საქციელი აღარაა ძმა. ძმა, მე სამჯერ გადაწყვიტა ჩემი მოკვლა, სამივეჯერ. დამჭერე, ერთი მხარში, ერთი ფეხში და ერთი ხელში. რა ბიჭო? ხო დამჭერი. თუ არ გახსოვს. მე მკვდარი მეგონა სამივეჯერ. ხო და ვით უმეტეს. მოკოლა გინდოდა. ხო, კაი, ახლა შედი. შევალ. ამას უყურე ერთი რა, პატიეო, ეხლა ყველაფერს ვეტყვი, იმენა მე რო არ დამიჭირონ, მაგიტომ, არა მე უეჭველი დამიჭერენ დღეს, მეგობრებო, მაგრამ არა უშავს. სადაც ეს ოპა, აქ არა, მაგრამ დაკითხვის ოთახი სად არის? აქ ხია და რომელშიდაც მგონი ჩვენ არა, აქ სალარო და რაღაცეებია, მეგობრებო. ეს კარაბები არ იღება, ხო? ჩაკეტილი აქვს და მაიმუნებს ასმანავენ შიგნით კაცმა, არ იცის. აი, ამ კაბინეტებია რაღაცა ჩაკეტილი. ახ ბიჭო. რა ხდება აქ, ძმა? ჩაკეტილია ყველაფერი. კაი, შევალ ახლა რომელიმე ოთახში, იმედია ვიღაცას არ შევუვარდები. აუ. კაი, აქ შევალ. გამარჯობა. აა გამარჯობათ, ხო, რა სად ავდიხართ, ამდენი ხანი? მომისმინეთ, დაკითხვის ოთახი არ გაქვთ? ესაა დაკითხვის ოთახი, ძმა, აქ ჯდება ყველა პოლიციელი და შენ დამნაშავე. აჰა, მედი ფეხზე ვიდგები, არ მაინტერესებს. კაი, იყავით ფეხზე, რა გავაკეთებ ახლა თქვენნაირი დამნაშავეები 1000 შეყვეს აქ. ფეხზე. ხო, მე რა გავაკეთო ახლა მე ფეხზე მინდა და ფეხზე ვარ. წესიერად ილაპარაკე ბიჭო. აუ, ხო არ დაგავიწყდათ, ვინ ვარ? ხო, ვიცი, ბრბოლერი ხარ. მახვა სანძე. და მაგიტო დაგიბარეთ აქ. წესიერად ილაპარაკეთ ბიჭო თქვენ ეხა. პოლიცია ხართ თუ ვინ ხართ? თქვენ გელაპარაკებით ეხა წესიერად, ხო? რა არის ძმა ეს? რანაირად მომართავთ? გააჩუმე ბიჭო ენა. თქვენ გააჩუმეთ ენა. ჩვენ გაჩუმებული ვართ და გადავერთოთ საქმეზე. რატომ გადაწყვიტე გიორგის მოკლა? თქვენი მეგობრის. სამჯერ თან, სამჯერ ესროლეთ. და სამივეჯერ გადარჩა. მე? მე გადავწყვიტე? ხო, თქვენ გადაწყვიტეთ. კაი, თვითონ რო ორჯერ მესრულა. ხო და თქვენ რო ესრულეთ, მაგ ვიცი ეხა მაგაზე ზედაც მოსათხოვი გვაქვს. იქ დაცვა ყარაულობს. ოკეი. გარეთ დგას, ვიცი, ვნახე. და ბოდიშები მიხადა. რა გიხადათ? ბოდიშები. და მაგიტოა დამნაშავე. ბოდიშის მოხვდა არ უნდა ჭირდებოდეს. და არ იქნება დამნაშავე. ასე მითხრა პოლიციას არაფერი არ უთხრაო და ბოდიში მომიხადა. მაგრამ თუ ორჯერ რომ ესროლა და ორივეჯერ გადავრჩი, ეგ რა იყო? და მოწმეები მყავს. თუ გინდა ხვალ მოგიყვან მოწმეებს. გინდათ? კარგი, მოგვიყვანე ერთი მოწმეები. ხო და ხვალ მოგიყვანთ. ეხა გავათავისუფლეთ და იგრე, მოგიყვანთ ხვალ. არცად არ ვარ გამქცევი, ჯერ ერთადერთით იმის მაგივრად რომ პოლიცია დამილოდოს საავადმყოფოში და ვიყარაულოს ვერ გავიქცე, იმის მაგივრად. თქვენ დამიბარეთ აქ, ჩემი ფეხით მოვედი. ხო და ის ეხლა გავიქცევი, თქვენ გონიათ? არ გოგონია, მოდით ხვალ თქო. ვერასდროს ვერ გაიქცევი. თუ მართალი ხარ, ვერ გაიქცევი. თუ მტკუარი ხარ, გაიქცევი. ხო და გაიქცევა ეხლა ის გიორგი, თუ არ დაეჭერთ. წესი ბიჭო ცოტა ჩვენ არავინ არ გაგვირბის და შეიძლება არც ადამნაშავე ის. რატომ არ გჯერა თუ? კაი. ხვალ დაგაჯერებთ. მოვიყვანე. ან კაი, ხვალ ხარ დაბადებული. მოიცა, რა ხვალ, ეხა დაურეკავ ევას. ჩემს მეგობრებს. არა, რო გეუბნები. ხვალ თუ არ მოვლიან შენი ისინი სასამართლოზე და დაკითხვაზე, მაშინ დავრეკე მაინც. და ისე ვილაპარაკოთ რა. კაი, არა პრობლემა. კაი. აი, კაი. ვიდი ფიქრებდა მეგობრებო ეხა რომ თავისუფალი გავიდოდი აქედან. გათავისუფლეს ბიჭო? გამათავისუფლეს კი არა, ხვალ კიდე შეხვდებით, შენც ხარ დაბადებული. მიდი აბა შედი ეხა. ახ ბიჭო, იქიდან როგორ მიყვირის ეს მაიმუნი. ეხა რა ვშვებით? მეგობრებო. ეხა რა გავაკეთოთ? არ ვიცი, ხვალ ვიცი რაც უნდა გავაკეთო მეგობრებო. მაგრამ ჩემი მანქანები სადაა ერთი? ხვალ უნდა ვიკითხო მეგობრებო, ჩემი მანქანები სად არის? მოიცა მეგობრებო, ხვალ რო ვიკიდოთ ეს ცოტა. <laughs> გავიღადავთ მაიმუნებს. წავედით. ოპა. ოპა, ოპა, ეს მანქანა დრიფტაობს, ზღვა დრიფტაობს, გავეკიდეთ. მოდი აქ ბიჭო. აჰა, ვერ დამიჭერთ, ვერა, მოდი დამეციეთო, მოდი აქ. თქვენ დაგაჭერიებთ ეხა, ნახე, ნახე გამირბის. გაგვირბის, გაგვირბის. შეწყვიტე მოძრაობა. შეწყვიტე მოძრაობა, რო გეუბნები. ვაიმე, ვაიმე, სად გარბის? მოდი აქ, ბიჭო. დაგაჭერიებთ თავს ეხა. ვაიმე, სად გარბის? ჩამოვიშორეთ, ხო? არა, შევიმალოთ რაღაცა და არა. ძალიან მაღალი, ძალიან პატარა პასატ გაქვს ამას რა. ოპა, შევტეხოთ აქ რაღაცა პარკინგზე. დავაყენოთ და ხვალ მე გადავაიფ ფული ბიჭო. აქეთ ძმა, ეს მოვატყუოთ რა. ამ მოიცადე, მე ვიცი. მოდი აქ. აბა. ესეც მოვკალე. და ეხა ჩუმად. არ მომკვდარ. ბრეკა პოლიციაში, ბრეკა პოლიციაში. აა ბიჭო, იარაღი, ბიჭო, ტყუილა მაქვს, არ დარეკო თორე. შენ არ ვიცი რას გიზამ. რეკა, რეკა. რეკება, რეკება, მოდით პოლიცია, თუ გვძარცვავენ. მოდი აქ, აჰა. აჰა და პლუს 56000 და რა იყო ეგ? ვიცოდე, აქაცა. სარა პოლიცია მოდი, მოვა. მოიცა ახლოსაა პოლიცია, პოლიციის ხმა მოსმის. და აქ რამდენია? ხო არ მიღადავები ბიჭო. რამდენია? 17 მილიონიო? 17 მილიონი გავწიეთ ბიჭო აქედან. აქ საქმიდან 17 მილიონი წავიღეთ. აუ ხო არ მეღადავები, გავდიდრდით. არა, არა, მალე ჩაჯანქისა პოლიცია მოვა. აუ დაგვერხა და მოიცადე. ეს მოდი აქ გავიტარეთ ცოტა. აჰა. დარჩა მგონი, მაგრამ პოლიციაში დარეკა და პოლიცია მოგვსვამს. ოპა. ოპა, წავიდა პოლიცია. პოლიციას გაურბივართ მეგობრებო, არ ჩანს, მაგრამ უკან მოგვხსნეს მეგობრებო. არა. ვა. და რა შვება? არა და ეს არ ჩავთვალოთ მეგობრებო. მაგრამ ვითომ გადავართით. მოკლედ გაგრძელება იქნება მომდევნო ვიდეოში, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ჩათვალეთ, რომ ზღვაში ჩავარდით. ნახვამდის. პატარა ვიდეო კი გამოვიდა, მაგრამ მაინც კაია. 16 წუთი არ გამოვიდა. ნახვამდის.